Olympic Slam-ის პირველი call-out battle. შევხვდეთ ნიკოლასი versus ლუკას. ზიგი, პირველი რაუნდის მითი იწყებს ნიკოლასი. პირველი რაუნდი ლუკას მეტი ზადვართ მეორე რაუნდისთვის Round 2 Nicolas Okay.
მეორე რაუნდი. Lucas. Three, two, one. Okay. მესამე რაუნდი. Nicolas. პირველი ფარტი. ნახე. შემაიღბომა თუ მიმატოვარ და ვიცი კამაც, ვიცი ყველაფერი ემსგავსება თამაშს. ამ მონოპოლიაში ძლიერი ვარ, ვიცი ხარჯავ ენერგიას არ დოძრებ. ნახე როგორ გავარ. ვუფ, ყველა მიყურებს სულს, ხელს კიდევ ძლიერი გული დახატავს თუ ისევ დუმს და ამჭირდება მე მათი ფუს. იმდენი ადამიანი მისახედი სულ, ბევრი წინამდებობა ეს ბოროტი თვალები. ხედავ როგორ გამირბიან თან ეს თავხედი ბავშვები, ენას კბილებს არ აჭერენ ისე ყვებიან ამბებს. თითქოს მერტი არ ამხედეს რამდენ თბილებს აპარებს. ყველა ნაბიჯი რას გადავდი ყველასთვის ჩემი ძმები აფასებენ ამჭირდება ლაშქარი. ყველას გამომკლავდებით ვარ სულ რაღაც ხუთი კაცი. ყველასთვის პასუხი ალბომის სახელში ხომ არის. იცის არ ვიჯერებ ფარს ამბებს, ეს უკრა კიდე თბილებზე თავს დადებს. იცის არ ვიჯერებ ფარს ამბებს, ეს უკრა კიდე თბილებზე თავს დადებს. მეტი გაქვს ვასი ბაზარში, მეტი გაქვს თუთუნი პლანში, ვერში გაქვს მეტი ბარი ხმაზე გეთხოვა კანკალი. გაუმაზი აქ ვერსი არ გეგონოს დამავიწყდა უბრალოდ არ გერჩი. ეს სუკანი ლეში შევიტანე მის ცხოვრებაში ახალი ფლექსი. მის ყურებში ტკივილი მაგრამ თაღებით 3, 2, 1. Okay. მესამე რაუნდი. Lucas. პირველი ფარტი. ნახე. შემაიღბომა თუ მიმატოვარ და ვიცი კამაც, ვიცი ყველაფერი ემსგავსება თამაშს. ამ მონოპოლიაში ძლიერი ვარ, ვიცი ხარჯავ ენერგიას არ დოძრებ. ნახე როგორ გავარ. ვუფ, ყველა მიყურებს სულს, ხელს კიდევ ძლიერი გული დახატავს თუ ისევ დუმს და ამჭირდება მე მათი ფუს. იმდენი ადამიანი მისახედი სულ, ბევრი წინამდებობა ეს ბოროტი თვალები. ხედავ როგორ გამირბიან თან ეს თავხედი ბავშვები, ენას კბილებს არ აჭერენ ისე ყვებიან ამბებს. თითქოს მერტი არ ამხედეს რამდენ თბილებს აპარებს. ყველა ნაბიჯი რას გადავდი ყველასთვის ჩემი ძმები აფასებენ ამჭირდება ლაშქარი. ყველას გამომკლავდებით ვარ სულ რაღაც ხუთი კაცი. ყველასთვის პასუხი ალბომის სახელში ხომ არის. იცის არ ვიჯერებ ფარს ამბებს, ეს უკრა კიდე თბილებზე თავს დადებს. იცის არ ვიჯერებ ფარს ამბებს, ეს უკრა კიდე თბილებზე თავს დადებს. მეტი გაქვს ვასი ბაზარში, მეტი გაქვს თუთუნი პლანში, ვერში გაქვს მეტი ბარი ხმაზე გეთხოვა კანკალი. გაუმაზი აქ ვერსი არ გეგონოს დამავიწყდა უბრალოდ არ გერჩი. ეს სუკანი ლეში შევიტანე მის ცხოვრებაში ახალი ფლექსი. მის ყურებში ტკივილი მაგრამ თაღებით სტეპიან ეთადამუღამა მე საქმე როგორ მესმის. 3, 2, 1. Okay. ეხლა უხერხულ ამბავზე გადავიდეთ. სამი ჟიურის წევრი. პირველი ეხლა ვისაც მე დაუძახე. აიმსახურა პირველ სეზონში ეს. პირველი სეზონის ჩემპიონი Netflix. გამარჯობა. როლიქში მიხარია რომ სამი დაბრუნდა ისევ. მოდი რაუნდებით დავიწყე. ცოტა თული ამბავია. მაგრამ ეცდები ყველანაირად აქვს.
მოდი მესამე რაუნდი დავიწყებ. ყველა სტრაიკი იყო ლირიკიანი და ჩემი აზრით თავარი რაც არის აქ ლირიკა გადმოცე რაც შეიძლება მაქსიმალურად მაგისტრისა მოტანილი ეს სტრაიკი ჩემი აზრით. აქედან გამომდინარე ჩემი ხმა მესამე რაუნდში ლუკას. ხა მეორე რაუნდი. მეორე რაუნდი ტექნიკურად ორივე ძალიან კარგად შეასრულეთ. მაგრამ ეს მუსიკა როგორიც იყო, ჩემი აზრით სტილით ნიკოლასი უფრო მოხვდა. ამიტომ მეორე რაუნდი ჩემთვის ნიკოლასი წავიდა. აი პირველი რაუნდი იყო ყველაზე close ჩემთვის. და ტექნიკას რო შევხედოთ, ჩემი აზრით ლუკასის ტექნიკა რაღაც მომენტებში ჩერდებოდა, რომ რაღაც მოძრაობა ჩაესვა და ნიკოლასი უფრო ფლოუში იყო. აქედან გამომდინარე ჩემი ხმა პირველ რაუნდში ნიკოლასი არ შემიძლია. ოკეი, მადლობა. და გადავიდეთ მეორე ფინალისტზე. ლოლასის შექმნა ხმაური. საერთოდია, ჩემთვის ორივე ძალიან კარგად შეასრულა რაუნდები. ენერგეტიკულად ორივე ძალიან კარგ ზონეზე იყო. მათ ნიკოლასმა უფრო მეტი იმოძრავა ჩემთვის. ამ შემთხვევაში ნიკოლასმა თავად შემიძლია. ძალიან მარტივია, წარმატებულებებს. მე არც მაცხადებენ, რა პირდაპირ მიკროფონს მაცხადებ. Let's go, Ziki. კარგი, მოკლედ. პირველი რაც მინდა ვთქვა, ორივე არტისტს ძალიან დიდი მადლობა. იმისთვის რომ დღეს კენით სასწაული რამე. ჩემი ტრეკები დიდად არ მევასება ხოლმე, იმიტომ რომ ხშირად უსმენ სანამ დავდებ. მაგრამ დღეს დავამოგამე, რომ იმაზე მეტად მევასება, ვიდრე აქამდე იყო რა. მადლობა ამისთვის ორივეს. ჟიურის წევრებთან ორივესთან დიდი ბოდიში ცოტა ვცლად ვიტყვი რაღაცას და ორივე არტისტს და ჩვენს მაყურებელსაც გავაგებინებ მნიშვნელოვან ამას. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ გადაწყვეტეთ და ამ ტრეკზე გააკეთეთ მესამე რაუნდი. ჩემი აზრით კი არა, ზოგადად ჟიურის წევრებსაც მინდა უთხრა, მესამე რაუნდი იმისთვისაა რომ ჩვენმა მაყურებლებმა დაამუღამონ storytelling-ი ტრეკში, როგორ გადადის მოძრაობებში რა. ჩემი აზრით ეს აუცილებლად ლუკასკენ წავიდა მესამე რაუნდი. ანუ განსხვავებულს არაფერს არ ვიტყვი. ერთი ის რომ ძალიან გამიხარდებოდა რომ ჩემ ამ ტრეკის კლიპში იყოს, მაგრამ ტრეკი უკვე დავდე. რაც შეეხება მეორე რაუნდს. თუმცა მეორე რაუნდზე რასაც ვფიქრობ, იგივეს ვფიქრობ პირველ რაუნდზეც რა და მარტივად ვიტყვი. ალბათ ყველაზე დასამახსოვრებელი მომენტები პირველში და მეორე რაუნდშიც ლუკას ჰქონდა. გულისხმობ იმ დეტალებს, რომელმაც ვაუ ეფექტი შექმნა. თუმცა ლოლიკამ თქვა, თუ სწორად მახსოვს, რომ ფლოუში ორივე რაუნდის განმავლობაში ნიკოლასი იჯდა. თუმცა, ჩემი აზრით, ნებისმიერი არტისტი, ნებისმიერ ხელოვნებაში, რა ჟანრშიც არ უნდა იყოს, იქნება ეს ცეკვა, მუსიკა, ხატვა თუ რა, მნიშვნელოვანია, რომ ადამიანს, რომელიც მის შემოქმედებას იღებს, მასში ემოცია გააჩინოს. ჩემში ემოცია დღეს ლუკამ გააჩინა, ჩემი ხმა ლუკას. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე არ ვარ ღრმად კომპეტენტური ამ საკითხში. დღეს ჩემი ხმა თავიდან ბოლომდე ემოციურმა წაიღო. ჩემთვის ემოციურად ლუკა უფრო ძლიერი იყო, ტექნიკურად ნიკოლასი უფრო ძლიერი იყო.
მაგრამ გახსოვდეთ, მეგობრებო, სხვა არტისტები, რომლებიც ამ წრეში შემოხვალთ, ჩვენ ვჩუქნით აი ამ ადამიანებს, გარშემო ვინებიც გვიდგანან მათ ემოციებს, რა. ჩვენი flow, რეპერების flow შეიძლება ვერ ხვდებოდნენ რა flow-ს როგორ იყენებენ. მოცეკვავეების flow-ს შეიძლება ვერ მიხვდნენ რას როგორ აკეთებს, რა. მე ამას სულ ვამბობდი. მოცეკვავეების გაგება ძალიან რთულია, იმიტომ რომ ძალიან პატარა დეტალებში არის მნიშვნელოვანი რამე. დღეს მნიშვნელოვანი პატარა დეტალები ქონდა ნიკოლას, მაგრამ დელივერი ქონდა უკეთესი ლუკას, რა. მე ვიცი, რომ თქვენ ორივე ხართ ძალიან მაგარი არტისტები. მე მინდა, რომ თქვენ მაყურებლებო, ამას რასაც ვაკეთებთ, მაპატიეთ რომ ძალიან გამეწევა, მაგრამ ამ ყველაფერს რასაც ვაკეთებთ იმისთვის, რომ კულტურას, რომელსაც ჰიპ-ჰოპი ქვია, ყველა სფეროში, ყველა განხრაში კონდეს ჩვენი მხრიდან. თუ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, რომ რაღაცნაირად ხელი წავკრათ, ყოველთვის მათ ვიქნებით. ასე რომ, ორივე არტისტისთვის მინდა რომ ხმაური შექმნათ. ეს დაამთავროთ ის ყველაფერი, რასაც აკეთებთ. მეგობრებო, სამწუხარო ვარო თქვენ მარტო რეპერებს უსმენთ ხურსასმენებში. დამიჯერეთ, შეიძლება იგივენაირად კი არა, უფრო მეტადაც იხარჯებოდნენ ეს ადამიანები თავისი ხელოვნებისთვის. უფრო მეტ დროს ატარებდნენ სტუდიაში და უფრო მეტ პრობლემას წყვეტდნენ. ასე რომ ამ ბიჭებს არა, ამ სფეროში მყოფ ყველა ადამიანს, გოგოს, ბიჭს ჭირდება თქვენი გამხნევება, მართლა. და ეს სცენა თუ მისცემს ამის საშუალებას, მე ძალიან ბედნიერი ვიქნები. მადლობა, რომ ჩემი ტრეკი ხელახლა შემაგვარებთ, რა. კიდევ ერთხელ თქვენს მე მგონი ჯობია ერთმანეთს პიროს კი წავართ მაიკი რა, მაგრამ ერთი რამე უნდა ვთქვა რა, ჯერ კინო გამოაცხადებს გამარჯვებულს და მერე ქაოსი არ ატეხოთ რაღაცა მაქვს საფრთხილი. მინებინო. მოდი საქმეზე გადავიდეთ. პირველი call-out ბეტლის გამარჯვებულია ნიკოლას! მეტი. მე ვიცი რომ ამ ჯგუფში არის სიგიჟე. მე ფიქრობდი რომ სეზონი გამეკეთებინა, ფინოს ფიქრობდა ამ ყოველფერს საერთოდ მთელი გუნდი შევთანხმდით რომ სეზონი უნდა გაგვეკეთებინა, თუმცა არ მოხდა ისე როგორც გვინდოდა. თუმცა არის მიკროფონი და არის სიტყვა. ნებისმიერ მოცეკვავეს შეუძლია თავის სიტყვა გატოვოს. ოდა მეტყობა. ანუ ბევრი ლაპარაკის გარეშე რა. ბევრი ლაპარაკო. კულტურაში ვინც არის, ყველა მიცის რას წარმოადგენ, ვინ ვარ, რა მინდა. ოდა ვისაც ჩემთან ბედნეს არ ეშინია, გეშინოდეთ. ეგ ერთი და მე მეო. ან სენაზე გელოდებით, რომ ან სენაზე